ლიეტუველი პოლიტიკოსი, რომელიც საქართველოს მიმართ არამეგობრული განცხადებების გამო სკანდალში არაერთხელ აღმოჩნდა სააკაშვილის პარტიას ღია მხარდაჭერას უცხადებს და ნიკა მელიასთან შეხვედრასაც ასაჯაროებს. ეს ის დეპუტატია ციხიდან გამოსულმა მელიამ გულშემატკივრობისათვის განსაკუთრებული მადლობა რომ გადაუხადა. დღეს მასთან კავშირების შესახებ საუბარი არც პარტია მისურვა და აღარც თავმჯდომარე. Politikosi Romlis pozitsiebsats tavis droze sakutari kveqnis prezidentits gaimijna natsionaluri mozdraobis mtavari mokavshiria. Nika Melia Vilniusshi Jigimantas pavilionis shekhvda da shedegits ashkara. Lietuvelma deputatma formulas etershi sakartvelos jer pskeri utsoda khelisufleba gaakritika shemdeg ki sotsialur kselshi datsera rom Nika Melia shekhvda da rom natsionaluri mozdraoba tavisuflebistvis brzolas moigebs. Შვიდად და სიამოვნებით მივესალმები ნიკა მელიას ვილნიუსში, ვინაიდან კარგად ვიცი, რომ საქართველოს ამჟამინდელი მართველების ყველა პათოსი ჩაცხრა პუტინის რეჟიმთან და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა აუცილებლად მოიგებს ბრძოლას თავისუფლებისთვის. შეხვედრის მთავარი მონაწილე დუმს, ნიკა მელია შეტყობინებაზე ქრონიკას პასუხს არ სცემს. ვიზიტის შესახებ საუბარი არ სურს არც მისი თანაგუნდელების ნაწილს. Ჟიგიმანტას პავილიონის ის დაცვა ტელეკომპანია იმედის შეურაცხყოფით სცადეს ხატია დეკანოიძემ და სალომე სამადაშვილმა. როგორც ჩანს, ამ თემაზე ლელოსა და ნაციონალურ მოძრაობაში საერთო მესიჯბოქსი შემუშავდა. ძალიან უხერხულია ზოგადად რუსეთის ნარატივზე გადაყვანა, მათ შორის სამთავრობო სახელისუფლებო მედიის მხრიდან. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გვესმოდეს, ვინ არის ჩვენი ქვეყნის მეგობარი. თქვენი ტელევიზია არის რუპორი და პროპაგანდის მანქანა საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების. ნაციონალური მოძრაობის წევრებს უხერხულობას არ უქმნით, იდგნენ იმ პოლიტიკოსის გვერდით, რომელმაც ჯერ კიდევ გასულ წელს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები უკვე დაკარგულ ტერიტორიებად გამოაცხადა. თქვენ უკვე დაკარგეთ ტერიტორიები, მომავლის დაკარგვაც გსურთ? მართულ გუნჩი ჟიგიმანტას პავილიონისის განცხადებები არ უკვირთ, მათთვის სიახლე არ არის, რომ ლიეტუველი დეპუტატი ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს ატარებს და ახმოვანებს იმას, რაც სააკაშვილის გუნდს სურს. გაზრდილი უსაფრთხოების რისკების დროსაც კი დაკავებული არის ქვეყნის ჯანჯღარით, ასე ვთქვათ, ცდელობით, რომ გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, არეულობა შემოიტანონ თან ისეთი თემებით, რომელიც კიდევ ერთხელ უსაფრთხოებასთან არის კავშირში. ზუსტად იქ არიან და ზუსტად იმას აკეთებენ, რასაც უნდა აკეთებს ეს ორგანიზაცია, რომელსაც ქართველი ხალხის და საქართველოს მიმართ რაიმე კეთილი ზრახვები არა. ეს არის ტოტალურად არაპატრიოტული პოლიტიკური ძალა. მათ საერთოდ არ აინტერესებს ქვეყანა, ნაცმოძრაობას ქვეყანა ჟარგონზე რომ ვთქვა, კიდია ფეხზე. ეს პოლიტიკური ძალა მაქსიმალურად უნდა დასუსტდეს იმისათვის, რომ შემცირდეს პოლარიზაციის ხარისხი, იმისათვის, რომ ჩვენ ქვეყანაში არ დაუშვათ ომი და იმისათვის, რომ ჩვენ ქვეყანას ჰქონდეს შვიდობა და განვითარება. ამისათვის ყველაფერი გაკეთდება. ჟიგიმანტას პავილიონის არაერთი სკანდალი უკავშირდება. ის მახეში რუსმა პრანკერებმა გააბეს. ვიდეო ჩანაწერში კი ამბობს, რომ მას თავისი ომი აქვს ივანიშვილთან საქართველოში და ომში ჩართულები არიან შვედები. საქართველოში ივანიშვილის წინააღმდეგ ჩემს ომს ვაწარმოებ. მოკლედ, ჩემს გუნდთან უნდა დაგაკავშირო, რომლებთან მე ბელარუსის, საქართველოს და ასე შემდეგ საკითხებზე ვმუშაობ. ახლა შვედებს თბილისში ფრონტი უჭირავთ ივანიშვილზე. ისინი ახლა ჩვენი ხმა არიან. ახლა მთავრობა ჩვენ ვართ. ეს არის ადამიანი, რომელიც კონგრესმენთა ჯგუფს ეძახდა გარკვეულ ლათინურ მაფიას ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში. და ამას ელაპარაკებოდა ადამიანებს ტელეფონით, რომლებაც თავი წარმოადგენს რაღა პოლიტიკოსებად. ერთ-ერთი ინდიკატორია იმის დასახასიათებლად, რას წარმოადგენს საქართველოში ნაცნობრაობა. სააკაშვილის გუნდისგან განსხვავებით, პავილიონისის პოზიციები არ გაიზიარა ლიეტუვის პრეზიდენტმა. მან მკაფიო გზავნილი ჯერ კიდევ საქართველოში ყოფნისას დაადასტურა. ჩვენ ომი არავის თან გვაქვს, ესე იმის ცალკეული წევრის სიტყვებია. ეს არ არის ლიეტუვის ოფიციალური პოზიცია. საქმე იქამდე მივიდა, რომ ჟიგიმანტას პავილიონისი ახსნა განმარტებისთვის პარლამენტში დაიბარეს. საბოლოოდ კი საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობა დაატოვებინეს. ის ახლა უკვე კომიტეტის რიგითი წევრის სტატუსით ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად საქართველოზე შეტევას განაგრძობს.